يانوريدان دايت خويل خبز كاخت خوا صوت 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 هذا بوه ما تاعي يا كات يا كات وكانا كدليل خو غاسك دا ناخد إنغري ورا تا نن نلا ميتصورة هاكي راي غازيسها تالاوري تاودا دا غازيسها طربات ميكوندا دا تشافشري غازيسها موشوري ولكن هناك اشخاص يمكنهم ان يكونوا من الممكن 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 ان يكونوا إمات إبا دا إمات إبا. شيشرو إبا رأيتي قشيني شيشيت صوروب ترو رأيتي مثليانة ساخلي أرتاي غوز دا هرمو قوات شيغنيت. خم قامو بدي وارت قوال دغي وام چنب ترو أخال دا أخالي سلاري سنابرال بيچن دبا دا إيتس أوس ميتس أميديس. ميتس أميديس. أرچر دبا. أتشوين عرابيس تويس أرمي قوي مرتاوس رأي جر جرو بيت دا أتصاروين موسولا مرتو جورناليست أبي موديان دا. سيغيبن سواي ستي راوين ار شكوميانيبيا جير شيشي როგორ არ არის ახლა შეიძლება ყოველ წუთის არის ეს არის ბუნების კლიმატია რა იგი რა მოხდება შეიძლება ღამე უცბად მოწყდეს ამ ხელამ თამოდის ის აპარალი რაც არის ხო ეგ რომ დაგვეჭახოს და მაგი წაგვიღებს ეგალ თუ სხვა რა ვიცი აბა სხვანაირად როგორ უნდა იგდეს რა მერიაში დავწერეთ მოვიდნენ შეამოწმეს ყველაფერი და ელოდებიან გეოლოგებს აგერ ჩამოვლენო გითხრეს და გეოლოგებს დასკვნა რომ დაიდება იმიდა ვარ მე მე მოხედავენ ასეთი პირობით არიან ისენთლად უპატრონოდ არავის არ აღდატოვებს მოსულები არიან კონტროლის ხვეშ არიან ყოველთვის კითხულობენ რა ხდება რა არ ხდება ეთვის წინ დაიწყეს მეწყერი ძირითადად ადრესი კი იყო ეხლა უფრო დაემატა მოდის ეს ზოლი კუთხე გატეხესა ფუნდამენტის არტყელი შიგნამ ხარი გატეხილი აქვს წინ ეზოშიც მიწა ჩავარდა ეს ბეტონის ბოძები შედუღებულიდან გაყარა რასაც ჰქვია გადახრილია ბეტონის რკინის ბოძები და რა გველი საშიშროება ერთი თვია რა დაიწყო წამოვიდა მიწა სახლი მიტყუპებული იყო წამოვიდა ბალკონი ქვევით აგერ მიწაც მიდის ქვევით ზაფხულიდან ალბათ წვიმები როცა დაიწყო ეს სამი თვე ალბათ ყოველ დღე წვიმდა და ამ წვიმების შედეგად ჯერ პატარ-პატარა რაღაცა დასკდა ეს კედლები მერე მთლიანად გაიხსნა ზოგიერთი ისინი მაგრამ ასე რომ ესე უცბად მთლიანად ჩამოწებოდა ამის წარმოდგენა არ ქონდა და წვიმების გამოა და ზოგადად ეს უბანი არის მეწყრული და აქ სახლებიც ალბათ არ შეიძლებოდა რომ გაშენებულიყო დღეს დღეობით ველოდებით ახლა რომ მოვიდეს გეოლოგები ჩამოვიდნენ ანუ თბილისიდან უნდა ჩამოიყვანონ და ველოდებით ერთი თვეა რომ ჩამოვიდნენ გეოლოგები და შეამოწმონა ბა იცხოვრება თუ არ იცხოვრება განვითარდა მეწყერი ეს მეწყერი არ შეიძლება ითქვას რომ დღეს განვითარდა ან განვითარდა ერთი კვირის უკან ეს წლები არის ეს მიწა ნელა-ნელა იძვრის ყოველ წელიწადს იწყება ჩერდება ეხლა ამ ბოლო დროს უფრო საგანგაშო ერთი კვირის უკან ერთი კვირა გავიდა რაც ესეთ საგანგაშო მდგომარეობა არის ეხლა როგორც თქვენ ნახეთ აქ არის ძირთადად სამი სახლი რომელსაც საფრთხე ემუქრება ესე რომ ვთქვათ გაიბზარა და მთლიანად რომ მიწა მიდიოდეს ამას მე ვერ დავადგენ გეოლოგები უკვე მოდიან გზაში არიან ალბათ შეიძლება წუთი წუთზე შემოგვიერთდნენ ეხლა ამ ეტაპისთვის მუნიციპალიტეტის მერია მზად არის ყველა ეს შვიდი ოჯახი რომელსაც განცხადებით არის მომართული მერიაში გაიყვანოს ისეთ უსაფრთხო ადგილზე და როდესაც დასკვნა გვექნება გეოლოგების ამის შემდეგ მიმართავთ ტოლთა და განსახლების სამინისტროს მათი კომპენსაციის ანაზღაურებაზე რომ იყოს ზრუნვა სოფელ ლუდეში დაახლოებით ორი თვე არის რაც მეწყრული პროცესები გაძლიერდა ჩვენ ახლა ვიმყოფებით სწორედ ამ ტერიტორიაზე ამ დროისათვის სამ ოჯახს აქვს საშიშროება ერთი ოჯახი არის ძალიან და ერთი სახლი არის დაზიანებული არის დიდი ბზარები თვითონ მეწყერია შესული სახლში ხოლო ორ სახლს აქვს დიდი ბზარები და ამ ეტაპზე არის საშიშროება რეალურად რომ
იყო გამწავდეს ეს საკითხი და ეს პრობლემა. მუნიციპალიტეტმა ყველა ოჯახს შესთავაზა ალტერნატიული ფართი, ასევე ჩვენ იმ შემთხვევაში თუ მოსახლეობას არ დააკმაყოფილებს ეს ფართები, მზად ვართ რომ უქირაოთ ბინები, მათთან გვაქვს კომუნიკაცია. ამ დროისათვის ახლა ჩვენ ველოდებით გეოლოგების ჯგუფს, რომლებიც დადებენ დასკვნას თუ რამდენად საშიშია საცხოვრებლად ეს ბინები და სასწრაფოდ ექონდებარება თუ არა ევაკუაციას ყველა ოჯახი, როგორც გითხარით, საფრთხე ამ დროისათვის აქვს 3 ოჯახს, მაგრამ მთლიანობაში მეწყული პროცესები განვითარებულია 11 სახლის მიმდებარედ და სწორედ გეოლოგების ასვლის შემდეგ ჩვენ გვექნება იმის საშუალება, ანალიზის საშუალება თუ რა, როგორ მოვიმოქმედოთ, ყველას გადავიყვანთ, ყველას შევთავაზებთ ალტერნატიული ფართებს თუ მხოლოდ ამ 3 ოჯახს. ზოგადად მეწყული პროცესები რეგიონში სხვადასხვა ლოკაციაზე, ბევრ ლოკაციაზე არის განვითარებული, აქაც როგორც ჩვენთვის ცნობილია 90-იანი წლებიდან არის ეს პროცესები განვითარებული, განსაკუთრებით როგორც მოსახლეობისგან მიიღებ ბოლო 2 თვე არის რაც უფრო გაძლიერდა მეწყული პროცესები, ჩვენთვის ცნობილი გახდა რამოდენიმე დღის წინ, 3 დღის წინ გახდა ცნობილი, რომ არის ეს პროცესები განვითარებული, მაგრამ როგორც გითხარით, ეს ძველი პროცესი არის და ამის შესახებ მუნიციპალიტეტმა თავისთავად იცოდა, რომ ძველი პროცესია ეს არის.